რესტორანი Grand Avni. არ ვიცი, გაპრაჭულ ბათუმს ეკადრება რესტორანი, რომელზეც წერენ, რომ აქ მღრღნელების კვალი ცვიპოვეთო, ლობიანში თმა და კიდე უამრავი დარღვევა. ლიზა, ეს მუშაო? არ ვიცი, ყველაზე პოპულარული რესტორანია, გაღია. მე აჰა, გავაზა. დია. დავით. უკაცრავად ეს რესტორანი მუშაობს არის აქ ვინმე? არა, დარბაზი გაწყობილია, მუშაობს. მე მგონი სამზარეულო აქ არის. ის დადგმული არ არის, ხომ? გამარჯობათ. Здрасте, ბუირუმს მობძანდით, გამარჯობა. ეს რესტორანი მუშაობს? რა თქმა უნდა, დაბძანდით, მოგართმევენ, კაი დესერტები გვაქვს, სალათები გვაქვს, ბრინჯი, რა ვიცი, რა გნებავენ. არა, მე თქვენ თუ უყურებთ აჭარის ტელევიზიას, ვარ სახალხო კონტროლი. მოდი, გიცანთ, მე თქვენ გიცანთ, ვინ არის, ვერ მიხდი. სახალხო იგი რომ არის კომპიუტერის კლავიატურაზე რომ არის, რა ქვია. გზელი კნოპკა რომ არის, ბოდიში. ო, არა, აქეთ ორი კნოპკით აქეთ რომ არის. და რო ჩავერთო არ შეიძლება? არა, ვიხსენებთ და ბოდიში, პადაზრები. კონტროლი. ო, სახალხო კონტროლი, თქვენ კონტროლი ხომ ბრძანდებით. ვინც ხას დიახავ დღეს კი, აბა ხალხს რა ეცუშობიან. თქვენ შემზარეული ბზანდებით თუ ხელმძღვანელი დირექტორი ფლობელი? ახლა როგორი რაცხა? მე რომ შემზარეული დირექტორი მყავდეს და მენეჯერი მყავდეს. მე ხომ აქ არ ვიქნებოდი, ვიჯდებოდი კრესლოში, ბანკში. აბა ამას ყველაფერს ვინ აკეთებს? ერთი ქალი მყავს, ერთი თანამშრომელი მყავს და თალიკოი. იგია პოვარიც, მზარეულიც იგია, ტუალეტსაც მაიალაგებს, დარბაზსაც მაიხვეტავს. ნუ ახლა რომ დაღამდება და მოიცადე ერთი წუთი, ესე იგი ტუალეტში რო შევა და დაალაგებს, მე იმ ხელით გინდა მითხრა რომ აქ საჭმელს აკეთებ? ახლა მარტო საჭმელს აკეთებს კი არა, მაგრამ გასე რომ დაღამდება და კარს მოუკეტავ და დაბნელდება, ახლა ჩემი სეკრეტები მეც მაგრამ რას არ აკეთებს? ყველაფერს ხომ არ ვიცი. ახლა ათლარში სხვა რა ქნას და ათლარში ათლარში არა ბიჭო, დუუმატე, მე 2 ლარი დუუმატე, 8 ლარი მივედა. გამოკლება გამოდის. გამოვაკე. მაგიტომ კი. მაინა. ეს რა არის? ეს როდისმე გაგიწმენდიათ? ეს რა არის? აგი ბაღნებს პიცოვარ ბიტონი, აი მეტალი, ახე, რა ვიცი, ეშტი რა. კუხნა და ეს რა არის? ბაი ობლაბუდა. ეს არის ფაქტიურად დიზაინის ნაწილია. ობლაბუდაი თუ არ იქნება, თუ დამწერლი არ იქნება, თუ ბინძური არ იქნება, სიძველის ეფექტი რა ფერმის? კრეატიული. აი, სამზარეულოში რა გინდა სიძველის ეფექტი? მითხარი? არ მინდა გედევთან კაცო. აქ უნდა იყოს როგორც არის საოპერაციოში სტერილური სისუფთავე. ეს საერთოდ ქსმენია, საერთოდ. ვითვალისწინებ, არ არის პრობლემა, ვითვალისწინებ, ყველაფერს ვითვალისწინებ. ეს რა არის? ეს კათამია, მაგრამ აი რომ მოყვაი ცოცხალი იყო, ამფერი არ იყო მაინც კათამი. აი კათამი просто რომ დიგინახენ იმ ხელა და პანიკდა დანას ხედავთ იგე, გამეისვა გეიშლიპა თავი და წამოვიდა. ბაღნებს ვიცო არ იყო მასე? აი მე ეს იყო, აბა არ იყო მასე, იყო მე. კარგი, მოიცადე ერთი წუთი. სანამდე დავიწყებთ ახლა მთლიანად კონტროლს, თხოვთ მომეცით ქუდი და ხელთათმანები. ქუდი და ხელთათმანები აცივდა დადო უკვე გარეთ, გათოვდა. გარეთ გათოვდა დადო ბუქს. გიენჯუ, აგერა. რა, ეს არის ხელთათმანები? ო, აბა. ეს არის რა არის? ეს არის მშენებლობის ხელთათმანი. ეს აი, შენებლობის ხელთათმანია. არა, მშენებლობის არის, ნუ დაუ. მშენებლობის არის, არ უარყოფ რომ არ არის. მაგრამ ის ერთ წელს წამეიცვან გეიფრიცებას რაზო, აი 6 თვეს, 7 თვეს ძლებს. რა ის ფარავი ხადო ისედაც პროდუქტი ძლებს მომა. ბაღნიზა საჭმელი. ვაიმე, ეს ხო ნახელ პობაა დაწყებული. ეს რა არის? ეს რა ბოსტნეულია? სად არის რა პობა არის რა? სად არის ახლა? აბა ეს რა არის? აი ეს არის პობაა დაწყებული. აი ხახპუსტო, აი ჯერ ერთი სპეციალური კერძია, ხახპუსტო არის ასე და ვარქვით, ჩვენი კერძია, არ არის ფათ. ო, მაგარია ძალიან. აი სულ აქ იყო, ამ კაცმა თულაი არ მეთანხმება, მაგრამ თვალებიდი მიდგეს, ამას რა აქ ახლა? უი გაფულ, მიატეხე. მაი მომიარი. ხელთათმანი რადგან არ არის ჯანდაბას ამას ვიხმარე, ხა რა მაინტერესებს? ხელს ისე ვერ ფურა ბინძურია. არა, მაი ალმატურაზეც მუშაობ მაგითავად. ეს რა კილოა? ეს რა არის? ეს რა არის? აი ახლა ბაღანა გამოსახვანი მყავდა ბაღიდან და დავტიე პროსტა და სანამ მოერთ დღეზე ამ გავავლებ ამას. მაგის თქვენ შენიშნავ მე ვარტა გავავლებ. მე ვავლებ აბანოში ვავლებ ვიღავ რეკომენდაციას მოგცემ. მე ვავლებ ადი ბაზარში იყიდე დიდი ბოკლომი და დაადე. ჩემი არ არის ბაზარი აგერ ჩემი ბაზარი კი არა, ბაზარში წადი ბოკლომი იყიდე რომ სამზარეულოს დაადე. დიდი ბოკლომი მომტანი. არ უნდა ბიჭო ერთი გერდი ხომ არ ბაზარში ბოკლომი ვერ მივხვი, მას სიჩქარა ვერ ვაზროვნე თქვენ საერთოდ ბოდიში.
ახლა რას ვლაპარაკობდი? ამას ყველგან იცის, მე აი რომ გავავლე, არ გავა, შენ იყავ? ვიყავ აბა არ რეც ხავ აბანოსში რაც ხავ შობი იცისო. სულა აი გაიწი ერთი წუთი მაჩვენე ეს მაცივარი ნახო. ყვეცხი სალმონელის გადამტანილოა, იცი? აი ამან დადობა, ღარას პიცო, მე არ მომი. ამან დადო, აღსაცოდა. არის გადამტანი ვაქცინირებულია მაინც კვერცხი ყველა. აცრა მეორე აქვს საკეთო. გავაქცინაცია, არ მითხრა ხო COVID ინექცია გაუკეთო, COVID-ის საწინააღმდეგო. ო მან ყველა კვერცხი ამაზონი. ბიჭორა ფეხზე ავდექი, ბიჭორა ნახია, ფეხზე. მაგრამ ეგეთი არაფერი. ვაიმე ეს რა არის? ნახეთ თაგვები და ბირთხების ნახე, უბრალოდ ღნელებით მართლა სავსეა აქაურობა. ეს რაობედურებაა რა არის? ახლა მაგენი მასე რომ თქვათ, აგერ იგიც მაგ რა ქვია რა. არა კანაიც, რამე დასამალი მე არ მაქვს, ბაღნებს ვიცო, ახლა ფულარ მოფიცებ, მე დასამალი რამე არ მაქვს. ანუ კარაკანა რო ყავს, კარგი არის? აბა ახლა ბოდიში და თქვენ რომ შეჭამთ და ჭამთ ყველა ისე არ ჭამს, ჩინელი და იგი რომ მოვა მე რა ვაჭამო? მენიუში რა შეუყვან? ამას რა შეხმარო? ადბიუნოი გიგია, ადბიუნოი ამ ფერი გიგია, საჭმელი. ია ვაქცინოიო. არ უნდა ესენი. მერე? ადბიუნოი კეთდება ამით და ამას ეს ხო კოროზირებულია. არალი აი კოროზილებული ამას აქვს შიგნით სვანური მარილი, წითელი ციტაკა. როგორ მე არ ეხა მეტალი გაჟღინთ ეს სანელებლები? ჰეი, მაგიზა ფე მოიდა დააჯერე ბიჭო, ამ ფერი რა არ მაგე მინახე. დაბეგული ხო წინ გამოდის იდეალური. ნაჭამიგა, ახლა იცი. აი, ყველაზე აკუარა, რა ყურებ მაგას. აი მე დავკეტავ აი მაინც. ეს ობობარ, აი ეს რა არის? ეს ბინძური, აი ეს თქვენ იცით საერთოდ, აი ეს რომ მომწამლავია, აი ეს რომ არის ობისგან დაბინძურებული, გაუბედურებული. ამაზე რამის დაჭრა შეიძლება? არა, დაჭრა შეიძლება ახლა. ეს გასარეცხი ამას სტილიზაცია უნდა გაუკეთეთ. ასე როგორ ხმარობთ ამას? ვაფშე არ ხმარობთ მაგას, აი. აი დაობილი ყველის იგია სპეციალურად მარტო ამაზე. ოიმე. ხო, დაობილი ყველს, აჰა, მართალს ამ. დაობილი ყველი მოგვაქვს და მარტო ამაზე დაობილი ყველს არ ვშიტა. ამაზე ტინტი ყველი, ამაზე დაობილი ყველა ყველი და მისი იგიგო. ცხვრისა ცხوارზე ვჭრით ყველს, რა ვიცი, არ მომაქვს. ეს რისი ხორცია? ეს რა არის? ისი ხორცია? ბეჭედია. მარკირება არა? ბეჭედია ცალკე ახლია პრობიანი ბეჭედია გერე, მაშ მირჟაზე ვიყიდე. ბეჭედის ახლია. რა პრობლემები? ვერცხლის ბეჭედი ახლია. აი ხომ დატიეჯო ლომბარში არის. აი ლომბარდშია. შემეშ. რისი ხორცია? ეს მაინც ვითხარი. საკონლის ხორცი არის და საკონლის ხორცი არ ვიყიდე მე? ვიყავ? ვიყავ. მე ვიყავ. ეს საკონლის ხორცი, აბა ეს ხორცია. რატო არის ასეთი ფერის? შეიძლება ცხენი იყოს ა. სუნია ყარს. სუნი ახლა სუნი აქვს, ცხენს ხომ იმაში დუში არ შეუყვან და იმაში საუნაში არ წეუყვან, ცხენია და არა, გაბუჭებიდან როდის საკალი საერთოდ? ვადა აქვს ხორცს რეალიზაციის. ერთია რომ ცხენია და მეორეა რომ გაბუჭებული აყროლები. მაი ვაფშე სხვა პრობლემა არის ახლა რეალ ნახტი რომ მევღოთ და მაი ვადა იმისა გესული რომ იგისხნი. ბაზარში არ უნდა ერთი წუთი გაჩერდი რა ხა ნერვებს უკვე ვეღარ მიმორჩილე. კაროჩი აი რომ ვიყიდე იგისხნი წევე ბაზარში და ვიყიდე ხო? წამოვე ჩავჯეკ მანქანაში ბაზრიდან გამოვე შემოვე ქუჩები მიმართულებები შეცლილი ხომ არის. გევხედე ამ ქუჩაზე არის პროტივი. დაუკურგავე იქეთ ქუჩიდან შემოვე ნახევარი პროტივი არის, ნახევარი არ არის პროტივი. ჯანდაბას ვიფიქრე დევეშვი პერიოდზე 40 წუთი მატარებელს. წამოვე მაჭახელასთან პროპკა შემხდა. კაროჩი სახში მოვე ფაქტიურად 16 რიცხვში ნაკიდი 25-ში მევდა სახში. გუდო და ვადა გუდო და არ უნდა ვეყიდი არ უნდა რეალიზაციის ვადა გავგიჟდი. ვაფშე სად არის ლიზა და მარიკა რაღაცა ქენით უკვე გავსულები აღარ შემიძლია ეს რა არის რა კოშმარია. მომიცე ცხელი წყალი საერთოდ გააკა? სახში მაქვს ახლა რა ახლა. სახში არ მაინტერესებს დივანიცა მაქვს მე ცხელი წყალი თუ გაქვს? დივანიცა. აქამ დივანიც. ეს რა? აი ბოტასები არის რა. ბოტესები როა ვუყურებ მაგრამ სამზარეულოში ქუჩაში ნარსერული ფეხსაცმელს რა უნდა? ვაგიზა იწვია მასე რომ იქცევ ძრო ჩუსტებს და მე ვჩხატებ რომ ბიზურად არ ვიარო რა. ო ახლა ბიზურად არ დაიარო. იყავ შენ? ეს რა არის? რისი ხორცია? ის გავიგე ცხენია, მაგრამ ეს რა არის? აი ხბო არის. ხო მაგის დაბადებაზე ვიყავ ბიჭო. ვაიმე მაცადე რა დამანებე თავი, მითხარი ხა რა არის? აი ხბო არის 100% არის აწერია დიდი ხუ. ხბო არის. დიდი მტკიცე. დამიმტკიცე, აი მაჩვენე საბუთი დამიმტკიცე ფორმა ნომერი 2, რამე მაჩვენე. აი ბიჭო, კიდე აპიატიმის. ეს არის ხბოი, პროსტა საქმე რაშია, ყველაფერი ადგილობრივი ბაზრიდან კი არ მომარხნე.
აი რომ დაუშვათ გამევწერე აგენს ვიწერმე ხორცეულს ვიწერ ჩინეთიდან. პროსტა გზაში რომ წამოვდა, რაცა ვირუსია იქიდან მიხდი და ყიფადი. არა ბოა გეუბნები. ვიყავ შენ? ვიყავ აბა არ ვიყავ. რას გავდა ეთი თვალები ჯუსის ყლიან და რა გიდა მითხარ რომ ძაღლია? ძაღლი არა ალი ხბომდე იწყო ყეფად ახლა დიდი ამბავი და ხომ სუფრაში ხომ არ ყებს და შევწვავ და არ იყავ შენ იმ დღეს რომ შევწვი. ვიყავ აბა არ ვიყავ. განე ცხენს და იმას რა ხო ძაღლსაჭმავ ხალხს და ტარაკანებს საჭმავ ხალხს? ახლა ვინმე არ გედავებიან, მაგრამ რაფერი მომხმარებელის ყავს ისე ვაჭმევ და ჩინელი მოვა ტარაკანას ვაძლევს, გებზარაი მოვა იმას ვაძლევს, ხენს ვაძლევს. მაგას გამოვასწორებ და მეც არაფერს? ხლა თუ დახურავთ რა, მეს ვერ გამოვასწორებ და თუ გვაპატიებთ ახლა და ბოდიშს მოგიხდით და დევფიცებთ და რა ვიცი, ნებისმიერ დროს თქვენ მოიჭამეთ. ვაიმე ბიჭო. აქ სულაც ეროვნული სააგენტო, ვერაფერს ვერ იზამს. აქ უნდა გამოვიძახო პატრული და პოლიცია. აი მას ბიჭო, იმის მაგივრად რომ რამე მასწავლოს მეჩხუბება, რამე მასწავლეთ მასე თუ თქვენ თუ იცით და მე არ ვიცი რა. აი რიდან დავიწყო არ ვიცი, ელემენტარულს გეტყვი. აი ეს ხორცი, ეს ყველაფერი უნდა გქონდეთ კონტეინერებში. აჰა ბატონო. კონტეინერებში კონტეინერით არ ჩამოდის. კონტეინერში აქვს რიგზა და ჩამეუგო კონტეინერი და კიდე კონტეინერში ჩავდება. აქ კორონავი კონტეინერი გამოდის. სწორად. სწორედ, ამას სწორედ, მე რა გახსოვს ამას სწორედ. პატას ნერვიულობ ბოდიშა კამბატონი გზადებით არ მინდა რომ ავყო იმას ნერვებს. მეც ვცდილობ მაქსიმალურად და აი ერთი რამე მითხარი, ყველაფერი იწებება. აბსოლუტურად ყველაფერი იწებება. აი ხაფლი მქონდა მაგაში ხო? არ მაინტერესებს რა ქონდა ზეც, რა სიხშირით ცვლით, ზეც საერთოდ ცვლით ნახე რას გავს, აი როგორი გასარეცხია, აი ეს არის საშინელება, მომწამლავია, ზეც საერთოდ ცვლი. მეც ზეც რომ ჩავასხამ შევცვალო და ზეთი ნოლადინი მყავდა 12 წელი ვიარე, არში მიცლია და კარტოფილს რა თუნდა ზეთი. ამ ბერი რამენი არ გიმიგია. ასე ვიცი არ უნდა ვიყო. შენ მეხმარები ყველაფერში არ უნდა ლაპარაკო. ანუ თქვენთვის ეს მისაღებია? ეს კუხნა მისაღები აქ წამოგძანო. გრანდ ავნის დარბაზს ვათვალიერებთ, აი რა გითხრათ. მოგატყუებთ რომ გითხრათ რომ მომწონს. ნახეთ როგორი კედლებია, გეგონება ნატყვი არია, აქ რა ბანდიტები ისხდნენ თუ რაშია საქმე ვერ გავიგე. ეს ნაგავი არა, ერთი ბოდიში, ერთი პერეკლოჩენია მოხდა შარაფში ხომ იცი კაცი და აფერი თქვენ აფერი აგიშ. ანუ ეს არა უშავს ხო ეს? ერთი პაწაი ნედარაზუმენია და ეს რელიკვიასავით დაიტოვეთ ხო ეს ნატყვი არის გასაგებია, რომ მაგრამ ნაგავი რომ უნდა გაიტანოთ არიცი და დარბაზში ნაგავს რა უნდა. თუ არ გეივსო ხომ ვერ გეუტან და უცდი და ევსოს და ეს რა არის? ეს ყვავილი და გემეკეთებია და რა ეს ხო ყვავილი ბიჭო დაღეჭილია ვიღაცა მიხმარა და დააბრუნდა. დაღეჭენ ხედავ, იმიტომ დაღეჭენ. აბა, იმიტომ იგე ეს ფარა ნორმალურია თქვენი აზრი? ავწიოთ კაცო რა პრობლემაა. აა საცაინჯო. არაფერი კაცო. მომეცი კაცო. არა, მაგას არ მოკიდოთ ვაცხადო და ეს მაი დეუწყეთ ღამები ჭერმა მომძენდა მე. თამაშობთ მაგას არ მენიუ არის ჯერტი გრანდ ავნი არის თუ არა თქვენი რესტორანი? დიახ. ავნი ტაუერი რა არის? ანუ სხვა რესტორნის სახელია? თავიდან მინდოდა ავნი ტაუერი ვერ დავადგი, მარტო ავნი რაპონტია და გადავარქვი მე გრანდ ავნი და გასაგებია. ერთ სართულიანი შენობაა, მაგრამ ტაუერი, კოშკი უნდა ყოფილიყო. სამზარეულო მაქვს თავარია კაი.